სიახლე ექსტრემალი ტურისტებისთვის საქართველოს დაცული ტერიტორიების სააგენტო ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნული ტყე-პარკის სტუმრებს თოვლის ფეხსაცმელებს სთავაზობს. ტურიზმის ეროვნული სააგენტოსა და დაცული ტერიტორიების ერთობლივი პროდუქტით ვიზიტორებს შესაძლებლობა ექნებათ ზამთარში ნებისმიერი სირთულის მარშრუტი დაძლიონ სიახლით, რომელსაც ტურისტებს სთავაზობენ, ტყე-პარკში დიდი თოვლობისას გადაადგილება უფრო მოსახერხებელი იქნება. დაცული ტერიტორიების სააგენტოსთვის ყოველთვის პრობლემა არის ის, რომ ვიზიტორების უმეტესობა ძირითადად მოდიან ზაფხულში და ზამთარში აქტივობა არის ნული. აი ეს არის ახალი პროდუქტი, რისი საშუალებითაც უკვე დაცულ ტერიტორიებს შესაძლებლობა ექნებათ მიიღონ ვიზიტორები უკვე ზამთარშიც. ჩვენ გვიწევდა ინდივიდუალურად ჩვენი ხერხებით ამის მოძიება, ეხლა ძალიან კარგია, რომ დაცული ტერიტორიების სააგენტომ ეს სერვისი დანერგა და ჩვენ შეგვიძლია, როცა მოგვინდება, მოვიდეთ ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნულ პარკში და ავიღოთ თოვლის ფეხსაცმელები და დავლაშქროთ სხვადასხვა მარშრუტი ზამთარში. ეს ძალიან კარგია. თანამშრომლობთ იმისათვის, რომ დაცული ტერიტორიები იყოს არა მხოლოდ ეკომიმართულება და არა მხოლოდ დასათვალები, არამედ აი ტურისტული ატრაქცია რომ იყოს საინტერესო და მიმზიდველი ტურისტებისთვის თავისი სანახაობებით, თავისი ღონისძიებებით და თავისი შესაძლო ტურისტული აქტივობებით.